აი ამ გაუთავებელმა პოლიტიკურმა კრიზისმა და მიამას პოლიტიკურ კრიზისს დავარქმევდი, განსაკუთრებით ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში. Мне შემიძლია გითხრათ კიდე ხოლმე გავიმეორო საკუთარი სიტყვები და მახინჯი კოჰაბიტაციის მახინჯმა უმახინჯესმა ფორმამ და ბევრმა სხვა ნიუანსმა იმან რომ სამართლიანობის აღდგენა არ მოხდა და ბევრი აი ესეთი რამე რაც არ მოხდა საბოლოო ჯამში მივიყვანა იქამდე რომ დღეს ჩვენი პოლიტიკური ელიტა ორიენტირებულია აი ამ ასე ვთქვათ პოლიტიკური იწილობიწილოს თემას და მართლა უმნიშვნელოვანეს საკითხები ყურადღების მიღებით შეება. აი მაგალითად ამ ბოლო დროის განმავლობაში რამოდენიმე ძალიან სერიოზული უსიამოვნო რამში დაგვაწყდა თავს თუ შეიძლება. აი მაგალითად გალშის ქართული სკოლების საბოლოო დახურვა, ხო ვთქვათ. იქ მიდის დეკართველიზაციის ძალიან აქტუალური პროცესი, აქტიური და აქტუალური პროცესი. აი ერთი მაგალითი ავიღო და პრაქტიკულად იგივე აი მედია საშუალებებთან დაკავშირებით თქვენ თუ ხსმენია და რამოდენიმე ბეჭდური გამონაკლისის გარდა რომ ამაზე ყოფილი იყო ვთქვათ საუბარი ან საუბარი ყოფილიყო იმ ახალგაზრდებზე რომლებიც იქ ცხოვრობენ და თქვა რა შეღავათებია მათთვის. მე ვიცი რომ შეღავათებს სახელმწიფო უწევს მათ და უმაღლესი ჩაბარების თვალსაზრისით, მაგრამ აქ ხო დეკართველიზაციის პროცესზე ელაპარაკი, ახო აფხაზეთ ასევე მეორე კონფლიქტული რეგიონი ხო თქვა სამ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი. ესეც მიტოვებული თემაა. მე საუბრობ საზოგადოების ყურადღების მიღმა. Кид ერთხელ ხას უსვამ ძალიან მნიშვნელოვანი რასაც ახლა მე ვამბობ რა თვალსაზრისით. ერთია ხელისუფლება რასაკეთებს. მეორეა ისე რომ საზოგადოებას მის წევრებს ახალგაზრდობას ეს თემები უკვე მნიშვნელოვანი აღარ არის ეს ამათვის. იმიტომ რომ სხვა რამით არის გადაფარული მუდმივად. ასევე თვითონ რეგიონალური თემატიკა. რეგიონში იცვლება როგორც გეოპოლიტიკური სურათი, ისე გეოსტრატეგიული დამოკიდებულება ქვეყნებისა практикула что хедавт что ჩვენი რეგიონში დღეს 100 წლის წინ დაბრუნებული თურქეთი 100 წლის წასული თურქეთი 100 წლის თავზე ისევ დაბრუნდა ეხლა ირანი ითხოვს დაბრუნებას ну მოკლედ აქ ისე იცვლება კალიდოსკოპური სისწრაფის სურათები განსაკუთრებით ავღანული მოვლენების მერე რომელი ერთი ჩამოთვალა მე ხა შესავალს ვაკეთებ მე ხო მაშინ მე უნდა დავიზრდე და უნდა ხო არა შენ ჩამოთვალა ხო აი როგორც ესე ჩამოთვალა ის არის რომ რეგიონალური პოლიტიკა იქნება თუ პეგულისმობა, ასე ვთქვათ, დიდი კავკასიის კავკასიურ გეოპოლიტიკურ სურათს, იმენად ბევრი გამოწვევა და რისკი გაჩნდა ჩვენთვის და ამაზე რეაგირება საზოგადოება ვერ ხედავს, ვერ აღიქვამს. ხდება, განარხდება, აი თუნდაც ღარიბაშვილის ვიზიტები ერევანსა და ანკარას შორის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ბატონო? ახო, ერევანია. ხო, ბაქო, ერევან ანკარას შორის, ეს მნიშვნელოვანი თემებია, მაგრამ ეს ხო ყველაფერი მეათეთი გახდა. თავარი არის ვინ შევა გამო. აი ეგ არის ყველაზე დანაშაულებრივი, მე თუ მკითხავ, ყველაზე დანაშაულებრივი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანს, თუნდაც აი მარტო ეს დეკართველიზაცია. ამას არაფრად ვაგდებთ. არაფრად ვაგდებთ. ხო, არაფრად ვაგდებ და რაზე ვარ გადასულები, რაზე კინკლაობთ და კამათობთ. გოგა, ეხა შენი მთავარი საფრთხეები მინდა რომ ჩამოთვალო და მე განვაგრძოთ. ჩვენი მთავარი საფრთხეები არის გარე საფრთხეები. ჩვენ შეგვიძლია საფრთხე პრაქტიკულად არ აგვაქვს, იმიტომ რომ ეს არის ქარიშხალი ჭიქაში. რასაც ჩვენ უყურებთ. ეს სანსასიამოვნო მოსასმენია, მაგრამ ცალკე მინდა რომ მაგაზე არაფერი არ შეცვლილა, ნაციონალურ მოძრაობას თავი სექტა ყავს და ის სექტა არც გაზდილა, არც შემცირებულა, რაც არის ის არის. და ეს ამ უკანასკნელმა არჩევნებმა აჩვენა პირველმა ტურმა დაანგრიეს, იმიტომ რომ მაგალითად მინდა გითხრათ, რომ ბუნდესტაგში არჩევნები მოიგო გერმანიაში პარტიამ, რომელმაც 29% აიღო და ქართულმა უცნებამ აიღო 47. და 64 რეგიონიდან 54 რეგიონში გამარჯვა. ეს არის დამანგრეველი გამარჯვება რა, ნებისმიერი ოპონენტისთვის ქართული უცნების. ეხლა სხვა საქმეა, რომ მე ტელესაროსკიპოვის ვეძახი უკაცრავად შეიძლება აქ ამ თქვა სუმეუბნები ხოლმე არ თქვა, მაგრამ ჩემთვის ტელესაროსკიპოვებია ის და არაერთხელ დამიდასტურებია რატო. ეს სხვა საქმეა, ეს არის ასე ვთქვათ პროპაგანდა აღვირახსნილი, რომლითაც ცდილობენ გადაფარონ და მე მინდა გითხრათ, თუ ეს ვირტუალური სამყაროა, იმიტომ რომ საქართველოს სხვა ინტერესები ცხოვრობს, ქართულ საზოგადოებას მშვენივრად ესმის რა ხდება. იცის ფასი ვთქვათ ნაციონალური მოძრაობისაც ოქო და იმ ნაციონალური მოძრაობის გარშემო მოტრიალე ვითომ ახალი პარტიების, რომელიც რეალურად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არიან, უბრალოდ ამ დრომდე შენიღბული ზოგი და ზოგი შეუნიღბავი და ამიტომ და ზუსტად დააყენა კიდეც რა, ჩვენ დავინახეთ რა ხდება, ყველაფერი რიგზეა, ეს არჩევნები იქნება
ასე ვთქვათ, ზუსტად ისევე მოგებული, როგორც სალომე ზურაბიშვილმა მოიგო თავის დროზე ის არჩევნები და იქაც პირველ ტურში ვთქვათ სხვანაირად დაჯდა, იმიტომ რომ გარკვეულწილად ის ხალხი, ვინცაც გონიერად უდგება თავის მომავალს, თავის ქვეყანას და რეალობას, ცოტა მოზარმაცო ხალხია, მაინც დარწმუნებულები არიან, რომ ვთქვათ, ეს ყველაფერი კარგად იქნება, გაიმარჯვებს, ვინც უნდა გაიმარჯვოს, და მე ვფიქრობ, რომ ამის შედეგია მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ გარკვეულ, ვთქვათ, თბილისში, იგივე ქუთაისში და ბათუმში არ დაიდო ის შედეგი, რომელიც რეალურად დაიდება ამ არჩევნებში, ამ მეორე ტურში, ამას ლაპარაკი არ უნდა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ამ ვთქვათ, ამ ვაქხანალიას, ამ პრესის ვაქხანალიას, თუ შეიძლება მე მაგას პრესას არ თვლი, მაგრამ ფარავს აი როგორც მომოკამ თქვა, ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს, რომელიც არის ჩვენთვის და რასაც ქართულ საზოგადოებას ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები უნდა ჰქონდეს და ძალიან ბევრი ინფორმაციას უნდა ითხოვდეს, როგორც ხელისუფლებისგან, ისე ჩვენი პარტნიორებისგან.